ღვინის ექსპორტმა პანდემიამდელ მაჩვენებელს გადააჭარბა. ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე ლევან მეხუზლა ბიზნესპრესნიუსთან აცხადებს, რომ წელს ექსპორტზე 100 მილიონი ბოთლი ღვინო გავა, რაც დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში უპრეცედენტო რაოდენობაა. მისი თქმით, რჩება ორი მთავარი გამოწვევა: ბაზრის დივერსიფიცირება და გლობალურ ბაზარზე ღვინოზე დაწეული ფასი. ღვინის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, მიმდინარე წლის იანვარ-ოქტომბერში საქართველოდან ექსპორტირებული ღვინით მიღებული შემოსავალი 194 მილიონ ამერიკულ დოლარს აღწევს, რაც გასული წლის ანალოგიურ მონაცემებზე 9%-ით მეტია. 11%-ით არის გაზრდილი ექსპორტირებული ღვინის რაოდენობაც. წელს 10 თვეში ექსპორტზე უკვე 83 მილიონ 8000 ბოთლი ღვინოა გასული.